ცენამ ვიდეოში განვიხილეთ ციкло헥სანის კონფორმაციები. ციкло헥სანი კი ვიცით რომ არის ერთციკლიანია ერთი, ანუ იგი არის моноციკლური. აიოპაკის მიხედვით მოლეკულაში იმდენიც ციკლი გვაქვს, რამდენი ბმის გაჭრაც გვჭირდება, რომ მივიღოთ ღია ჯაჭვიანი ალკანი. მაგალითად, როდესაც გვაქვს ციкло헥სანი, გვჭირდება მხოლოდ ერთი ბმის გახლეჩვა, რათა მივიღოთ ერთი ღია ჯაჭვიანი ალკანი. მოდი ახლა ვნახოთ ბიცիկლური ნაერთი. დავუშვათ ასეთი მოლეკულა გვაქვს. ვიცით რომ მამაში ორ ციკლი აქვს, ხედავთ რომ გვაქვს აქ ერთი ექვს ნახშირბადიანი ციკლი და დაკავშირებული ოთხ ნახშირბადიან ციკლთან. ამიტომ მარტივად ხედავთ რომ იგი არის ორციკლიანი, ანუ ბიცիկლური ნაერთი. მაგრამ თუ გვინდა რომ დავამკვიდროთ აიუპაკის მეთოდით შეგვიძლია ბმებს გავხਲੀთოთ, თუ ერთ მას გავხლით, მივიღებთ ასეთნაirts, მაგრამ ციკლი ماينც coaxs, მეორე მასაც თუ გავხლეჭთ, მივიღებთ ასეთ ღია ჯაჭვიან ნახშირწყალბადს. ანუ, ნამდვილად ორი ციკლი აქვს ამ ნაერთს. მოდი ახლა გადავხატავ ამ მოლეკულას ისევ და უფრო დეტალურად გავაანალიზოთ იგი. კონდაკეთ ციкло헥საენისმის გავსი სტრუქტურა და ამ ორი ნახშირბადზე ასევე დაკავშირებული კონდა ციკロბუტანის მოლეკულა. მოდი გავაანალიზოთ ახლა ეს მოლეკულა. ხედავთ რომ ამ ორ ციკლისთვის ეს ორი ნახშირბადი არის საერთო ეს ორი ნახშირბადი საკმაოდ მნიშვნელოვანია იმიტომ რომ შესაძლოა ანალიზებთ და ვნომრავთ ნახშირბადებს ჩვენს მოლეკულაში ყოველთვის ვიღებთ ამ ორი ნახშირბადიდან ერთ-ერთისგან მაგალითად ამ შემთხვევაში, რადგან ჩამაცლებელი არ გვაქვს, შეგვიძლია ნებისმიერს დავიწყოთ, დავიწყოთ მაგალითად ზედათი. პირველი ნახშირბადი, ამიტომ იქნება ზედა ეს ნახშირბადი და შემდგომ უნდა გავუკეთოთ ყველაზე გრძელ გზას მეორე ნახშირბადამდე. ანუ ამ მეორე ლურჯ ნახშირბადამდე. ამ შემთხვევაში ეს ციклоჰექსანის ჯაჭვი უფრო გრძელია ვიდრე ჩვენი ციკلوبუტანის ჯაჭვი, ამიტომ დავنوბრავთ ასე. სალტ სატისის საპირისპრომო მარტულებით ეს იქნება მეორე ნახშირბადი ეს მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე. შემდგომ მივდივართ უფრო მოკლეგზით. ეს იქნება მაშინ მეშვიდე ნახშირბადი, ეს კი მერვე ნახშირბადი. რაც შეxlabel ამ ლურჯ ნახშირბადს მათ შორის კიდევ ნახშირბადი თუ იქნებოდა, იგი იქნებოდა მეცხრე, მეათე და ასე შემდეგ. ეს ორი ნახშირბადი ასე უკვშირდება ამ ნაერთის და სახელებिसას. რადგან ბიცիկლო არის ეს ნაერთი профикси მას ექნება, რა თქმა უნდა, ბიციკლო. ანუ მას აქვს ორი ციკლი. შემდგომ ვწერთ ასეთ კვადრატულ ფრჩხილებში x, y და z, რომელიც არის x არის დიდ ციკლში, ნახშირბადების რაოდენობა, თუმცა ამ ორი ლურჯი ნახშირბადის გამოკლებით, y-ში ვწერთ ამ პატარა ციკლში ნახშირბადების რაოდენობას ამ ორი ლურჯი ნახშირბადის გამოკლებით და z-ში ვწერთ ყველაზე პატარა ციკლის თუ გვაქვს ამ შემთხვევაში არ გვაქვს პატარა ციკლი. ანუ ზეთში ვწერთ თუ რამდენი ნახშირბადი არის ამ ორ ლუჯ ნახშება 2-ის. აი მაგალითად ასეთი ყופיლიყო და არ აი აქ არ კონოდა ჩვენ. ვმა აქ ზერჩი დავწერდით 1-ს, მაგრამ რადგან ახლა გვაქვს პირდაპირ ბმა, matcher-ის ნახშებატი არა, ამიტომ 0 დავწერდით და ბოლოს ვამატებთ ბიციკლო x y z ალკანს ანუ რა ალკანია რამდენი ნახშირბადი გვაქვს თლიანად ამ მოლეკულაში მოდი ახლა ამის დასახელებაც ვცადოთ 2 ციკლში ანუ ყველაზე დიდ გზაში გვაქვს ჯამში 6 ნახშირბადი და თუ გამოვაკლებთ ჩვენს ლუჯი ნახშირბადებს დაგვრჩება 1 2 3 4 ნახშირბადი შესაბამისად ამის სახელს ასე დავიწყოთ ბიციკლოარი პირველი რიცხვი იქნება 4 შემდეგ გვაინტერესებს ამ პატარა ციკლში რამდენი ნახშერბადია? ჯამში 4-ია, მაგრამ ამ ლურჯების გამოკლებით არის 2. ანუ გვექნება აქ 2. მოდი გავაფერადებ ამასაც. და ბოლოს სტარча ამ ორ ნახშერბად შორის ნახშერბადების რაოდენობა, ეს არის 0, ამიტომ აქ დავწერთ 0-ს. ჯამში ნახშერბადების რაოდენობა არის 8, შესაბამისად ამის სახელი იქნება ბიციკლო 420 ოქტანი. მოდი კიდევ ერთი მაგალითი განვიხილოთ. და უშოთ coax ასეთი ჯაჭვი და ეს ორი ნახშიბადი მოზე ასე იყოს დაკავშირებული. ჯერ გავრკვეოთ თუ რამდენი ციკლი არის ამ ნაერთში და ამitsu ისე აიოპაკის განსაზღვრას გამოვიყენებთ, onda გავაკეთოთ კვეთა, ისე რომ მივიღოთ ღია ჯაჭვიანი ნახშირწალბადი. ერთ კვეთას აქ გავაკეთებ, მეორეს გავაკეთებ. აქ დავხედავთ რომ მივიღეთ ღია ჯაჭვიანი ნახშირწალბადი. ანუ შესაბამისად ეს არის ბიციკლური ნაერთი. აი, ამ მომებს დავbrunებ თავის ადგილას. მოდი, ეს იყო ერთი მაქვს. მეორე და მოდი, გადავხატავ ამ molekulას რამ უკეთ დავინახოთ. ოდნა რთული და სახატია თან მე დიდა ნიჭიერი არ ვარ ხატვაში. ამიტომ მარტივად დავხატავ, აი ასე. გვაქვს ასეთი molekula, გვაქვს ორი ციკლი, ერთი ციკლი მეორე ციკლი და საერთო ნახშირბადებს, ასე ესეთი ხიდაკი აკავშირებს. საერთო ნახშირბადები არის IS და IS. მოდი ახაც გავაფერადებ, რომ უკეთ დავინახოთ და ახლა მოდი და სახელებავ ცადოთ. პირველ რიგში ეს ორი ეს molekula არის ბიცիկლოა ერთი, რადგან ნახეთ რომ ორი კუეთა გჭირდება და ღია ჯაჭვი არის ნახში ზყალბადის მსაგებათ, ანუ ეს იქნება ბიცիկლო. შევტენ გავხსნი ამ კვადრატულ ფრიხილს. პირველ რიგში დავწერ ყველაზე გრძელი ჯაჭვის ნახშირბადების რაოდენობა სამ შემთხვევაში გვაქვს 4, მაგრამ რადგან 2 არის ჩვენი საერთო ნახშირბადები, იქნება ჯამში. 2 შემდგომ მარჯვენა ჯაჭვს განვიხელავ, ახაც გვაქვს 4, მაგრამ მხოლოდ 2 არის ესეთი, რომელიც არის ეკუთნის ამ ორ ნახშირბადს, შესაბამისად ეს იქნება, ასევე 2 და ამ ორ ნახშირბად შორის კიდევ გვაქვს 1 ნახშირბადი, შესაბამისად იქნება ეს. 1 და სულ ეს ახალი გამოდის 2 2 1 ბიციკლო და მოდი ახლა დავითვალოთ ნახშირბადების რაოდენობა, ეს იქნება პირველი, მეორე, მე3, მე4, მე5, მე6, მე7. ანუ გვაქვს 7 ნახშირბადი, შესაბამისად ეს იქნება heptane. და სრულ სახელი გამოდის ბიციკლო 2 2 1 heptane. ახლა მოდი უფრო რთული მაგალითი განვიხილოთ, დავიწებო თქვენ სირცული აგნაკობის, გვაქვს აი ასეთი სტრუქტურა, აქ გვაქვს დამაკავშირებელი ხიდი. აქაც აქვს მეთილის ჭუფი და აქაც აქვს მეთილის ჭუფი. აქაც გადავხატავ ამას. მოდი ახლა ვიポーდც საერთო ნახშირბადები ამ ორი ციკლის, ეს ეს იქნება. ეს ნახშირბადი და ეს ნახშირბადი ამ ნახაშიც გვაქვს იგივე სიტუაცია. უნდა დავიწყოთ დანომრავ უფრო გრძელი ჯაჭვები, შესაბამისად მარჯვენა მხრით. მაგდ და გვაქვს ორი ვარიანტი ამ დანომრვის დაწყების შეგვიძლია დავიწყოთ ქვედა ნახშირბადიდან ან ზედა ნახშირბადიდან. მოდი დავიწყებ აქ. აქ когда на шахбадиდან ეს იქნება პირველი ნახშიrbადი ეს მეორე მე3 მე4 მე5 შემდგომ გადავალთ უფრო მოკლე ჯაჭვზე იქნება ეს ჯაჭვი 6 7 და მეერვე ნახშიrbადი კი იქნება ამ ორ ნახშიrbადში შორის მოკავშეებელი ნახშიrbადი კერძოდ ai ეს რომელიც ეკუთვნის ყველაზე მოკლე გზას ამ ორ ნახშიrbადში შორის რაც შეეხება მეორე სახის დანომრას თავი წერთ აქედან ეს იქნება პირველი ნახშიrbადი ეს იქნება მეორე მე3 მე 4, მე 5, მე 6, მე 7 და მერვე. მაგრამ ახლა მოდი დავაკვირდეთ ჩამনাცვლებლებს. პირველ შემთხვევაში ვხედავთ, რომ ჩამনাცვლებელი გვაქვს მე 7 და მერვე ნახშირბადებში, ხოლო ამ დანომრის შემთხვევაში გვაქვს მე 6 და მერვე ნახშირბადებში. ნომენკლატურის დროს გვჭირდება რა შეიძლება დაბალი რიცხვი მივანიჭოთ ჩვენს ჩამনাცვლებს შესაბამისად მარჯვენა არის სწორი გზა. და სახელების და ეს არის არასორი გზა. მოდი ახლა თლიანად და სახელება უცადოთ. ვიცით რომ ციკლონა ერთი არის ეს თუკი და გადავამოწობთ ახლავე, გადავამოწოთ. თუ წავშლით მაგალითად ამას და ამას გამოგვივა ღია ჯაჭვოვანი სტრუქტურა. და მოდი ახლა მარჯვენა ნახაც გამოვიყენებ რომ დავასახელოთ ჩვენი სტრუქტურა, ვერსად მოლეკულა. და ვიწყებ ვიციკლოს დაწერით, რადგან უკვე დაგიმტკიცეთ რომ ეს ბიციკлонა ერთია მართლაც, შემდგომ დავიწყებთ. გრძელი ჯაჭვი, გრძელი ჯაჭვი ნახშებადების რავდენობით გვაქვს ხუთი. ხოლო თუ გამოაკლებთ ამ ორ ნახშებს, გვექნება 1 2 3 ნახშებადე, ამიტომ აქ დავწერთ 3-ს. შემდგომ მოდის უფრო მოკლე ჯაჭვი, რომელიც არის ეს 4 ნახშებადია ინჯაჭვი, მაგრამ 4-ს თუ გამოაკლებთ ამ ორ ნახშებს, გამოვა ორი ნახშებადი და ბოლო გზად არჩა, ბოლო ციკლი დაარჩა 1 2 3 ნახშებადე ამორს გამოვყოლეთ დაარჩა 1, შესაბამისად ეს იქნება 3 2 1 რიცხვები და თუ დავითვლით ნახშებადის რაოდენობა, ნახშებადების რაოდენობა ეს არის 8, ანუ ეს არის ბიცիկლო 3 2 1 ოქტანი და ახლა დაგვჭა ჩამნაცვლობების სახელის მითითება, გვაქვს 2, მეთილის ჯგუფი 1, მე-6 პოზიციაზე მეორე. მე-8 პოზიციაზე შესაბამისად ამის სახელი გამოდის 6 8 დიმეთილ цикло 3 2 1 октан